შენ რო ლაპარაკობ, რომ ქართული მიწა არაბებზე იყიდება, რა დროს ეგ არის, კაცო, ეგ ნაცები ბრუნდები. ოპოზიცია დარბისა, დაარბენინებს ამ ხალხს, სისულელეებს, ხო, გამოიყვანა, ჰაერში გაისროლეს ეს ენერგია, არაფერი, ქარის წისქვილებს ანგრევენ, ხო? ეს მთავრობაა და ყიდის ქვეყანას ერთადერთი ფასეული რაც აქვს წინაპრებმა, რისთვისაც იომეს, ვინც კი გმირად არის გამოცხადებული, რატომაც არის, რომ შეინარჩუნა, მაგას ანიავებს, ხო? და რა არის იცით, აი ამ სიტუაციიდან თუ არ გამოვედით, აი ამ გამოთაყვანებულ მოცემულობიდან, კაცები დარბიან ქუჩაში, სულ ეგენ კი არ გაჩერდებიან, კაცო. სულ დარბია, ამოცნებასაც ეგ უნდა, კაცო. მეტი არავის არაფრისთვის არ ცალია. აქციითაც არ ეშველება, ეხლა რომ გამოვიყვანოთ მაგალითად 100,000 ადამიანი დავდგეთ თბილისის ცენტრში და ყიდით არაბებზე მიწას, რავი, საღამოს დავიშლებით ეხლა. ყველა, კაი, 2 დღე, 3 დღე. ერთადერთი რაღაცა, რაც შეგვიძლია გავაკეთოთ, ეგ არის არჩევნებზე ნაცების და ქოცების გარდა რამე ალტერნატივა